როგორ დავაწვინოთ ბავში მუცელზე? ბავშვის მუცელზე დაწვენას დაახლოებით ერთი თვის ასაკიდან ვიწყებ. თუ ჩიპის სერიოზული ანთება, ჯერ აუცილებლად ექიმს გაესაუბრეთ. ერთი თვის ასაკამდე მუცელზე დაწვენა არ ვირს და არც აზრი აქვს, რადგან ძლიერი თანდაყოლილი რეფლექსები ხელს შეუშლის ამას. მუცელზე დაწვენა ბავშვისთვის რთული საქმეა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. მისი კუნთები იწყებს გამაგრებას და მუშაობას. როცა პირველად იწყებთ ბავშვის მუცელზე დაწვენას, გააკეთეთ ეს რბილ ზედაპირზე, ხოლო სამ თვესთან მიახლოებისას უკვე შეგიძლიათ მყარ იატაკზე გადახვიდეთ. ერთთვიან ბავშვს მუცელზე ერთ ჯერზე რამდენიმე წუთით წოლა შეუძლია. დროთა განმავლობაში ეს ინტერვალი გაიზრდება 10-დან 15 წუთამდე. თუ თქვენს პატარას მუცელზე წოლა ძალიან არ უყვარს, სცადეთ ასეთი მეთოდები: დააწვინეთ საკუთარ გულზე. ასე დაწვენისას შეგიძლიათ ბავშვის ხელები დაუჭიროთ და ესაუბროთ, ბავშვის წინ სარკე დადოთ, დააწვინოთ ფიტბოლზე. ასეთ ზედაპირზე წოლა უფრო ადვილი იქნება. დააწვინეთ მუხლებზე, ატარეთ ბავშვი პოზაში ვეფხვი კოტზე.